მოგესალმებით ყველას მეტრესს არ მოგეძგეთ ჯეტია ხუთს ბიჭებთან ერთად. ჰელო სასტავი. ჰელო ელა. და ესე იგი სასტავი დღეს ვითამაშებთ რბოლებს. იკუშა იგებს. უთხარი რამე გიორგი, უთხარი ბიჭო. მეტყვი გიორგი. თუ სუბონოზე. მე ცეგრე ვარ ირაკლე. შენ ცეგრე როგორ ვარ? მე ვაფშე აფერ. წავედი რა. აწესია და რა ფაქტია. ოპა, ოპა, ეს რა მოგონურ ბოლა რა მოგზავნე. ბიჭო, წინ რა მანქანი თოდი ხარ ეს რა? ვიცი მე, რომ სიგრძე ვერ ხედავ. აზარი არა. კაზინოში რომ მოიგე მაგვა ხენთები ხარ? რა თქმა უნდა, გია. არა, ოთო რამდენი ვიტყვი. ანუ მაგრად ცულავსე. ლიმუზინს გამსიმხელა წვირია. გიორგი არ მოვედი, სიგრძეა. არა გადაგასწრე. გაჩერდი. აუ, კონტროლ მაინჩაგე. გაჩერდი მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრა? ეს რა? არა, რა ჩქარი ვარ. ირაკლი, ძალიან ციხო არ გარბი ხარ ახლა შენ. აუ, დაუტუნინგებელი. აზარია. ან კარგი დაუტუნე. დაუტუნე, ხნახნახე. ახლა ის ძახის დაუტუნებელი რომ ხალხმა ხალხო გაიგეთ რომ დაუტუნებელი მანქანით მოძრაობა. მაგიტო იძახეს თორე განა. რა თქმა უნდა, მე დაუტუნებელი ვარ. მე შეიძლება რა თქმა უნდა, ყოველ დაუტუნებელი. ჩემი ბრალია? 100 ლეველი არ მაგდა 100 ფული. რა რა რა, ლეველი ზოგადად ფულს ეს ვინიყო? ვინიყო ეს? დაღორე. ჩოუარე ქორივით ვინიყო? არა, ნუბიზმი ადამიანი იყო. ერთ-ერთი ნუბს გადავასწრებ ახლა. არა ღმერთო, მიშვით. ბატონო, მომდინარე. მოვედიო. კი, ბოლო მე მოვდიო. კი, უნე ხო არა დაიჩაგრეს პონჩი, გიო. ნინდა. ა გიორგი. ცოტა. მე დაიჩაგრია ხაც. კი, ვინ გაბედა, ეგ შენ მარტო მითხარი რა და ფინიში დაველოდები და გაუიასლები. აზარი არ არის, მაგრამ მე რამჭ ფაქტის გასანდა გასული სადაც რამე ვნახე მე ყველაფერ შევრჩი მე აუ ის რა შორს არის ბიჭო აი დატუნინგებული მოძრაო არა ძმაო შენიც დატუნინგებულია და ყველასი დატუნინგებულია ახლა გაჩი უეჭველი ძმა მიზეზე ჩემი დატუნინგებული მაგრამ თქვიდა აღიარე რომ ნუბიზმი ადამიანი ხარ და დაგეთახმება ხალხი ხილა ცხვირია აი მე მომისრია და ბიჭო კაია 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 ვირ მეორე რომელად მეორე რომ ვინარ მეორე რომელად გიზია ბაზარი მეორე რომელად გიზია ბაზარი მეორე ზე რომელია მე ვარ გიორგი შენ ხარ მეორე ადგილზე ორაიკა მოვედი მე ხარ გატრენილი მაგიტო ხარ გატრენილი და გინდა რომ გამასტრო რა თქმა უნდა აიკა მე უნდა მოხდე რა თქმა უნდა მინდა გიო მაგრამ ვერ გამასტრებ მინდა წინასწარ გითხრა და გაგიცრუო იმედები გიორგი აუ კაი ჯე კაი ჩარ მე დაუტონინგებელი მაქეთა და ასე დაუტონინგებელს ავიღებ და მერე განახე მაგრამ შენი შენის დატონინგებულია რა ვიცი და ისე ჩვენში დაჩეს არა დატონინგებული თუ არ ჩაგიკრა და თან ისე გეტყვი შენის დატონინგებული მოდი დამელი დეტა განახე თუ არა დატონინგებული არანაირად არ ვაპირებ ირაკლი შენ დალოდებას დამპირებ რა ხელა გზა ვიცი ორკრუგიანი არა ორკრუგიანი ყოფილა და სამიანი ღმერთო მე რომ აბულინგებთ რა? აი სასტავი. ა თუ შენ კიდე ბულინგს ბულინგსა გადგილიო ბულინგსა. ოღონდ ეხა შენ მანქანა გალატოს და რუკად ვღალატოს. აიო. ახე მაგრამ შენ ახლა მანქანას ატოვი რბოლას აბრალებ ამ ყველაფერს ეს ყავს მოილაზე კაი ოთო შენ ახლა ამ ყველაფერს რბოლას აბრალებ რა თქმა უნდა არა ღმერთო გიო უთხარი რამე გიო აუ გავიმწერი ბიჭო არა ახალი ამბავი დავიმწერი რა აღა შემიძლია ეს პირველი ადგილობა მოდით ახლა შემცვალეთ ვინმე არა კალე აი, ხუდა. ვიჩ აუ რა, კიდე დავეთ. ხო არ გაგასრენდა, ხო არ გეზანოს ეს გიო. გიო, მე თუ მოვედი ძალიან ინანებთ მაგ მოსვლას. თუ მოხვედი, შენ თვითონ თქვი. თუ მოვედი. კი, შენ თუ და თუ. ხუდა, რა თქმა უნდა. აი ახლა დაგტოვებს ყველას დინოს ერთი წამა. შეიძლება მეორე ადგილი ვერ ამა დაანაშენ ყველა დინოს. ლუბიზმი ადამიანებთან რომ მოგიწევს თამაში ეგრეა. მახშევილდა ბიჭო. ეზინა. სალო, სალო, ლოთო. ერას მიყურებ ჩემ ნუბას.
ტანჯოს და წამება. რა ხელა რაღაცა რეაქტიული ლოტო. სვარო ლოტო. ნახე. აი მან მარტო შენ თუ ჩავარდე. აბა ორთო მაგრათი ავიდა მეც მაგრათ ვიქნა. აა ჰეი, დინიფოს ხალხთან არ შემიძლია რა. აი გადავიდეთ ერთი ასე ნუბიზმი ადამიანს. აუ, დიენ რა ვიჩი ჯარია. ნახე, ნახე რა. მიღრა, ვასწრებ ფონ. აც აი კი კი კი. გასშა ბაბიჭოს. არა, მერთო ვერ მომასა. რა შევა? რა სიგრძია ეს? დინიფისატო. მეც დავრჩი არი ჯავრი იორკი. აი დინიფოს ხალხი რა, აშევი. ხარა. აი გა. აუ დაბატონინგებ გიორგი და მე. მე გამოუშვი ესეთი გზა გამოუშვი რომელიც ციცის გზა გამოუშვი მაინც იქ მეც მეც გამოუშვი. ნახე ნახე ზინტონოთი ყველა დაბატონინგე. დაგემალე რა, გაჩვენე. ე ნუბის მიღლა გამოუშვი შემდეგ. თანახი 1000 ევრო დადეს თავიანთ თავებზე. საო საო. სასტავ რა მანქანას იღებთ აბა ერთი ჩამოყალიბდით ახლა. შენ პიპიას იღებ ხო? აი მაშინ მოდი მიავიღებ CCX ავიღებ, მეგობრებო, როგორ თქვენ ხედავთ, დასატუნინგებელს თან რო მე ეს მე ეს სულიერებმა სასტავ სულიერებმა რო არ თქვან რა, სულიერებო ვითარე იმენა აი მე დაიწყო ბიჟენიები და რაღაცები რო დატუნინგებულიო და რაღაცაო და ზედმეტი ბაზარი არ გვინდა აქ რა. აიგე რაღაცა მოვიდა და მომაწვა და ამას არ როინჩნეთ. ასე რომ ეხლა მყავს მე დასატუნინგებელი მანქანა, დავახტი ირაკლის თავზე, დავამტრიე, რაღა თქმა უნდა, მათრია, მაგრამ წავედი ძალიან ბოლოზე. ირაკლი თიმში ჩვენ. არა, ბიჭო, არა. სია. ოდია. არა, ხიენა ხა. არა, რა ცუდი შესვლა გავაკეთე. ნახე რა, ნახე, ყველა ჩემ წინააღმდეგ წამოვიდა, მეგობრებო, როგორ თქვენ ნახეთ პირველი რბოლა, როგორ განვითარდა, ყველა გაღიზიანდა. ასე რომ. ვაი მეჩ. ესე იგი, აბა და საღოთ. და წავედით ვაგზელებ და ეს ნუბიზმი ხალხი და აგოლირაგლი. ბავტოვოთ დნფები, როგორ თქვენ ხედავთ, მეგობრებო, და მივდივარ და გოლი არ გავიტანოთ, არ დავეჯახოთ და სისტრაფე არ დავკარგოთ და ეს წიაღაზა გიორგი 77-78-ები მიდიან და ვაქი არ მოგიცურდა იო. აბა ხوار მომიცურდა გიორგი, როგორ დაინახე და როგორ შეანჩა. აა, გიორგი. საოცარი ადამიანი ხარ თუ რა და როგორ დაინტერესებული ხარ შენ? ვაი, ეს ჰაერში ვინ მოდის? გადააგდე ეს და ირაკლი არ შემეხო, იცოდე ირაკლი. არ შემეხო და ჩემი ნიტრო არა იყო. გაიგე ირაკლი? ნიტრო მესაჯი. დაანტრი ეს ადამიანი. გადააგდე, არ გადამაგდო, არ გადამაგდო, არ გადამაგდო. გადააგდე, გადააგდე, გადააგდე. ნახე, ნახე ის რაბორატია. ოთო. აბა დავტოვე. ირაკლი დაანტრი, ირაკლი და დაამცი ეგ ადამიანი. გაიგე, ირა არანაირად ხირაკნო. მე წინა. შარაიცი ხომა ეგრეთა. მოდი, გელუდები ირაკლი. მოდი ვარ, საოცარი. რა წყვეტილი მოდი ვარ, გამეცან. ედა. რა თქმა უნდა, ესე იგი და ირაკლი. ირაკლი, მე რო შენი ვიყო, მაგას გავასწრებდი და თან დავამტრობდი. ირაკლი, ჩვენ გაიგე? გამელოდეს, არ გეცოდე. იმათ ეგუნდათ ირაკლი. შენ დამამტრიო და შენც მე დაგამტროვენ. ნახე, ნახე როგორ გაბავს ირაკლი, როგორ ფუჭად გაბავს ირაკლი, როგორ კერავს, შენ ხედავ თუ როგორ გაბავს ირაკლი. გაიგე? დარწმუნებულია ხო მე ხა შენ ცარელას სიტყვები არ მოგხიბლავს ირაკლი. ხო ესია? ნახე რა ირაკლი გახედნულიაო და შენ მოხიბლულიც არ გაკაძრა, თქვა გახედნულიო. მე რო შენი ვიყო ახლა რას ვიზავდი? გადავაგდებდი. მაქანას დაუწავდი ირაკლი. გაიგე იქო. მაქანას დაუწავდი მე რო შენი ვიყო იკა. და რასაკეთებ ახლა შენ? შენ მიგონი ყველა და ირაკლი ვიცი. პერი მოგდეს ირაკლი. თან ურაკლიო, ურაკლი დაგიძახა. ირაკლი არა, ურაკლი დაგიძახა. მე რა შენ ამას დავლეწავდი? მანქანას დაუწავდი, გეუბნები, აუფე. მანქანას აუფეთქებდი ირაკლი, შენი დავიყვე. გაიგე? აიო, თუ როგორ წნარად მოდის უკან, არავის არ ეხება, თავის პონჩია. ჩემთვის ვიდიوار ნერვები მეში. ზედმეტი. მომე დრაკონი, დრაკონმა გადმიღოთ. რამდენ მეორე კრუგზე დამი? მეორე კრუგზე ეს ახლა. ხოჭა გაწო. ანუ გაქეზებენ ირაკლი შენ რომ თიმი აჯანყონ.
ნახე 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 როგორ შეხება უნდა ირაკლი ნახე ნახე როგორ გეღადავე გეღადილავება როგორ გელაზღანდარავება ირაკლი შენ ხედავ ამ ყველაფერს და შენი გული ამას ვერ ითმენს რა დაამტრიე ირაკლი რა თქმა უნდა იჟის უნდა დაამტრიე იუნა დაამტრიო ნახე ნახე როგორ როგორ ფუჭა თაქეზებს ხალხს როგორ ფუჭა ნელა მოძრაობა როგორ ფუჭა თაქეზებს ხალხს შეხედე რა შეხედე რა თქმა უნდა ნუბიზმი ადამიანია ეს მეგობრებო თქვენ ხედავთ ხა დაელოდე წაუტორმოზე ყველაზე ხარ ხო და დაამტრიე აბა შენ გამიკეთე ეგრე მიდი მიდი შენ გამიკეთე ეგრე მე გიორგი წამიტორმოზე და დაამტრიე მოდი შენი მენა რუსეთი ხარ ხო? ეხლა შენ მამწუთში შენ რუსეთი ხარ ხო? პუტინის ნათესავი ხარ შენ ამწუთში ხო? არანაირად. შენ ხარ აგრესორი თუ არა ხარ? ჩამოყალიბდი. აგრესორი ხარ თუ არა? ჰა? აგრესორი რა არის რაკი? მიპასუხე ხარ თუ არა ხარ? არ ვიცი რას ნიშნავს და არ ვერ გიყვი. აბა წეგა რატო კი ვარო? რატო თქვი? რატომ თქვი? რატომ თქვი და რატომ დამეთანხმე და რატომ დაეთანხმე ირაკლისო ვა? გიორგი რა გიკვირს ესენი ხო კლანში არიან დათანხმების და ესენი ხო ერთმანეთს არ ყიდიან. რა თქმა უნდა გიორგი მადლობა გიმენს მითხარე ვიზა. ია პარა ხედა ოს. ასე ჩუტყა? საჩუტყა ლახეგიო? ირაკლი საჩუტყა ლახე? ტექნიკურად რა თქმა უნდა. არა, რა შევა. არა, არა, დაბზრიალდი და დავტრიალდი და თავი ავიფეთქე. ანუ მეცა შევიდე, ხო? ნუ შენ მე რამდენი ადგილზე ხარ ირაკლი? არ მითხრა, შენ პირველი ხარ. ანუ შენ პირველადზე ხარ ეხლა? არ მითხრა, შენ პირველადზე ხარ ირაკლი? მე მეორე სუ ბოლოზე და მე მეორაშვილი ვარ ირაკლი. მე ოთხაშვილი. აღიარე? შობო რა მეც შემოკრევი რა. დიო, ვერ შეწუნებდი წეღანა, ჰა ძმა, ესე დაუტუნგებელი მანქანა და რა? რა შეიცვალა? მე რა ჩემიანი გაუში, ძმა ოცი. ტიმში ვარ. და იმასა დაუტუნგებელი მანქანა კონდა, იმას აღვიჩნით, ხო? არც ერთი, არა. არ კონდა ძმა, სპოილერია, ენა მარტო. სპოილერი დადასმარ. რა უნდა მოსებას აქაც ადგა. დუნო ფუდოს დამანები თავიც. ოთო. რატო დაიხარ მაკრაზი? ძველი ძველი მოდი მაშინ რჩებოდი დიენექს სუამათ. მე რა? აა რა ხო, ეხლა რა არის? ეხლა დენ უფრო აღარ შემა და ბოლო გადი. არა. შეაპარა რა მიეჩვი. მე გიჩვიო. არა. გამოვიჩვენდი. მზად ხარ? აბა, ჩემ თიმეიზე ვაჟი. მზად 1000 დოლარი. არა. ეხლა არ მითხავ შენ თავზე დადეფული. აკორ გიორგი გეხოცებ შენ არ მითხარო შენ თავზე დადე ფული გაწელილი მანქანებით ვარ ჩვენი ზამანქანა გაწელილი და გაშავებული გაწელილი მანქანა მაჭერი მას აი აი გაწელილი გაწელილი და გაჭაცული მასი მანქანა არის ეს რა არის მო მოგწოს ახლა შენ ისაქცელებ გიორგი გიორგის არაფერი არ გადაუდიხარ ოთო ოთო გაქეზებ ოთო გაქეზებ რო ჩააგდო და ფუჩი შეჭრა გადაგდე. პირდაპირ ტანილი. აა, ვაფშე არ გადავარდნი. ირაკლი რამაც ვარ. ოთო, მე შენ გაქეზებ რო გიორგი გადააგდო და დაამცირო და ჩააგდო ძირში. მამი, ჩე ხარ შემსაძე და შემდო მიშვილო. გიორგი, გიორგი, ა დოთო. მე რომ მაცი ვარი მანქანი თუ არ ვიჩნევ? ვაი, რა ბუთებს დავეჯახე, მიშვილო თქო ხო. ეს რა არის, ბიჭო? თუ არ გადაო, ბიჭო. არა მეგობრებო ესე შანსი არ არის მოგებისა რომ მოდიხარ და გზაში გამტრევენ და განცირებენ ეს არ შეიძლება ეს ნუ ბიზნესი ადამიანი ვიყო ერთი T20-ით ზენტორნოთი ვიყო ეს ცითალი ნუ ბიზნესი ადამიანი მე შეხვდა არა ეს ზენტორნო არ არის იგი აა შენ იყავი ეს არის ამ სუბოლა რატო დაიხარ თუ შეიძლება რომ ჩამოყალიბდე და გამოდები მე სუბოლა ვარ მე დავდი ვარშავულ. მე სუბოლო არ დავდი. მე სამე ხოთათი ხარ მიულობა. იმიტომ რომ არა მანქანა არის. პირველ ადგილზე ვინ არის? ვინ იქნება? ჩემი ტიმეით. წუნი. წუნინგაძე. წუნინგაძე პირველ ადგილზე.
რა თქმა უნდა. ირაკლი. ტონი გიაშვილია ეს პირველადი. აი, არ გამოდის ახლა ამეთ, ჩვენში და ჩეს კი არ გამოდის. წუნინგაძე უფრო გამოდის. აი, ია, წუნინგაშვილი არ გამოდის. არ არ გადავარდი, არ გადავარდი შემოს. One second. ირაკლი. დაელოდე ახლა გიორგის. ანუ მე არა, მეორე გიორგის დაელოდე, პატარა გიორგის დაელოდე. кайге ара нубизми адамიანი ვინ იყო და ვინ დაინტრო ეს ნუბიზმი ნეკლია ვიცი აი ნუბიზმი ადამიანი რო იქნები რა როლი თამაშობნიში აი ჯავარდა ირაკლი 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 ხალხი გიყურებს ახლა ის აი ნუბია ჯავარდა ბიჭო ნუბია ჯავარდა ბიჭო არა რა მეგობრებო ახლა თქვენ დაინახეთ თუ როგორ შემომიტიეს თქვენ დაინახეთ ახლა შემოტევა როგორ განახორციელეს მაგრამ ვერ არა შანსია ნუბიზმი არა ძმა აქ ყველა თავის თავს ამტრევს მე არაფერს ჩვენში არა ვარ ნახე აი მაგა როგორ გაგასწრო აი ნუბიზმი კი ყველაფერი ტონინგის ბრალია ეგრეა კი ნამდვილად ოიმე რა კრებილი მივიდა გიორგი. მეორე ადგილზე ხარ? არა, მესამეზე. არა. ირაკლი, სუბოლო რომ ამადია და ირაკლი. ირაკლი, ბოლო ხوارა ხარ ირაკლი. ნუ ბებრა. არა, ღმერთო, ხა შევალდა მე რეიტვა, რატო შევიდა? არა. არ მიღალოთ მაგან ახა გადამგუ. აი ეს. ოვიდა, კრინე. ნელა, ნელა შევიდა ზოგ. აი ეს. აუქი რაუნტი რა. მეორე შემოხედი? რა თქმა უნდა. აი, თუ არა ჩემ ტიმშია. ჩემ კრივში რო არის, არ ეტყობა? როდესაც ვაცხადებ ირაკლი, შედი ირაკლი. დაგიწმე. სხვა გადავარდი შეიძლება. ნახე როგორ ეტყობა ჩემ კრივში. ხო ჩემ კრივში ხარ, ოთო. რა თქმა უნდა შენ? რა თქმა უნდა. ოპა. ეტყობა, ძმაო, დამტკიცა და იმენა ჩამოყალიბა. ეს უნდა გამოიცავოს. დაი პროტესტი აი პროტესტი ნე პროტესტი უა პროტესტი ერთი სიტყვით მეგობრებო დღეს ჩვენ აქ დაგემშვიდობებით თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და კი გამოიწერეთ ჩემს და შევხვდებით მომავალ ვიდეოში ჩაო ჩაო